VTB Banki Georgia Banki, რომელიც სამ კონტინენტსა და 7 ქვეყანაშია წარმოდგენილი, 15 აპრილს ტელეიმედის პირდაპირ ეთერში გაძლევს შანსს მოიგოთ ტელევიზორები და ავტომობილი Peugeot 307. ასე რომ იჩქარეთ 15 აპრილამდე გახსენით დეპოზიტი VTB Banki Georgia-ს ნებისმიერ ფილიალსა თუ სერვის ცენტრში. მიიღეთ მონაწილეობა გრანდიოზულ გათამაშებაში. VTB Banki Georgia და ჩვენ წარმატებას გისურვებთ.